მას შემდეგ, რაც ომი დაიწყო, საკმაოდ ბევრი ადამიანი შემოვიდა უკრაინა-უნგრეთის საზღვრის გავლით. ჩვენ ახლახან შევქმნით მოხალისეთა ორგანიზაცია, რომლის საშუალებითაც ვეხმარებით ყველა დევნილს. შევქმნით ცხელი ხაზი, გვყავს კოორდინატორები და თითოეული ჩვენგანი პასუხისმგებელია სხვადასხვა რამეზე. ზოგი იკვლევს ლოჯისტიკისა და ბინების საკითხს, ზოგი თავშესაფრების საკითხს. ჩვენ ჰუმანიტარულ დახმარებასაც ვაგზავნით უკრაინაში. ზოგიერთი ეხმარება გამოიყენოს მოქალაქეების საზღვართან. Am etapze konkretulat ungret Ukrainis sazvari gadatvirtuli agara. Devnilebi ganadgurebulebi arian. Mat aritsian ram dgomareobashia mat mier datovebuli sakhlebi. Aritsian rogor arian mati akhloblebi. Chventan chamodian ukrainelebi Kievidan, Kharkovidan, Odessidan. Aritsian satsavidnen da rogor moigtsnen. Aritsian darchnen tu ara ungretchi da daelodon sanam shvidoba daisadgurebs, rata dabrudnen tavian sakhlebshi. Mat sjirdebat psikhologiuri dakhmarebats, romelsats chven vuzrumvelqopt. მე მყავს ბებია და დეიდა უკრაინაში. ვუთხარი, რომ ცოტა ხნით ჩამოსულიყვნენ აქ, მაგრამ უარს მეუბნებიან. ამბობენ, რომ თუ რუსი სამხედროები მოვლენ, ყველაფერს დაგვინგრებენ, ამიტომ რჩებიან უკრაინაში. Ევროპამ უნდა გააკეთოს მეტი, მათ უნდა გააკეთონ მეტი. ჩვენ თუ პუტინს ახლა არ გავაჩერებთ, თუ არ გავაჩერებთ ამ ბოროტებას, ამ სატანას, ისინი მოვლენ უნგრეთშიც. ამიტომ სულ დემონსტრაციები გვაქვს ახლა. დღეს დემონსტრაცია რუსეთის საელჩოსთან იმართება. Უნგრეთი მხარს უჭერს უკრაინას. შეიძლება ოდნავ განსხვავებულია უნგრეთის მთავრობის ქცევისგან, მაგრამ უნგრელები მხარს უჭერენ უკრაინელებს. ხალხს მოაქვს საჭმელი. ექიმები რეკავენ თუ საჭიროა დახმარება. მოაქვთ მანქანები, სატვირთო ავტობუსები და ასე შემდეგ. ჯერ არ გამიგია უნგრელისგან, რომ ამ სიტუაციისგან შორს იყოს და არ დაეხმაროს უკრაინას. ზოგიერთი მართლა ამბობს, რომ თუ ევროკავშირი და ნატო არ ჩაერევა ახლა, ეს უფრო დიდ ომში გადაიზრდება. Madloba kartvelebs. Me vnakhe bevri kartvelis mkhardaqera. Ak ungretchits gamodian demonstratsiebze kartuli droshebit. Vitsi rom qolaperi gamogivat. Tkven tsitsit ras nishnos es agressia da omi. Amiton vitsi rom qolaperi zustad gesmit. Imedi maqs rom upro meti saerto gvekneba male, vidre es omia.